მოგესალმებით ყველას. აქ სასახლეში ძალიან დიდი პატივია ქუთაისის საზოგადოების, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მიღება. დღეს ქუთაისისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროებრივი საკითხები წყდება, თქვენ კარგად იცით. მე მინდა სურათი წამოვიღე. გაჩვენოთ თუ გეცნობათ. აბა ვინ არის? ეს არის თქვენი მაჟორიტარი და მე მინდა გითხრათ, რომ სანამ ქუთაისის არჩეულ პარლამენტში არჩეულ წარმომადგენელს ზინავს, მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისის საზოგადოებამ გამოიღვიძოს, რათა ქუთაისს არ წაართვან პარლამენტი, რათა საქართველოს არ წაართვან ქუთაისში პარლამენტი, რათა ჩვენ ყველას არ წაგვართვან საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, საქართველოს რეგიონალიზმის, საქართველოს გაძლიერების, საქართველოს ყარათ ორფერზე დაყერების იდეა, რომელსაც განასახიერებს ქუთაისის პარლამენტი. მაგრამ სანამ გადავიდოდეთ ქუთაისის საკითხზე, მე მინდა ჩემი გულისყრობა გამოთქვა. თქვენ იცით, რომ დღეს თუ გუშინ საპატიმროდ განთავისუფლეს რამდენიმე კანონიერი ქურდი. ეს არის ელგუჯა დიღმელაშვილი, გიორგი კარანაძე, იაკიჩი, რევა სესკურია ვეფხო, პაპიაშვილი, ძოწენიძე, დარახველიძე, ელგუჯა დიღმელაშვილი, კიდევ 20 გამოდის უახლოეს დღეებში და მე მარტო ამ ფაქტს კი არ მინდა გამოეხმაურო, ჩემთვის განსაკუთრებული შემაშფოთებელი იყო ის, თუ რა რეაქცია მოყვა ამად განთავისუფლება საქართველოს მთავრობის წარმომადგენლების ხიდან. და რეაქცია არის ასეთი, რომ ნუ მოხდა რაღაც მოვლენა, ესენი გამოვიდნენ, დიდი ამბავი, ამნისტიამ გამოუშვა, ჩვენ რა შუაში ვართ, ჩვენ გავაგზავნებთ ბრძოლას. მინდა გითხრათ, რომ თქვენ გახსოვთ ალბათ ნიაზ დიასამიძის კლიპი იყო, ჩვენ ყველამ რომ ვიმღეროთ თვითონ სიმღერა, ავაშენებთ სახს, ტელევიზორში ტრიალებთ და სულ მახსენდება ეს კლიპი, რომ აი რომ მოდის ეს კლიპი, რომ აი ნელ აგურ იდება და საქართველო მაიწყო აშენება. აი ეს კლიპი ახლა რომ გადავახვიოთ უკან, დაახლოებით ასეთი სურათის წარმოდგენა მაქვს მე დღეს. ჩვენ გადავახვით თითქოს უკან ვახვით ჩვენ ისტორიას და მიდივართ 90-იან წლებში. 90-იან წლების ყველა ეს დიდ დამახასიათებელი თვისება ჩვენთვის იყო პასუხისგებლობის არ ქონა. მე რა შუაში ვარ, შევარდნით, მე რა შუაში ვარ, კახათარ გაბაძებ რაღაც გახ. კახათარ მე რა შუაში ვარ, ხო იცი, მე მინდოდა, მაგრამ პარლამენტმა გააკეთა. პარლამენტი იყო და ჩვენ რა შუაში ვარ, ამ კომიტეტმა გააკეთა. კომიტეტი იყო, ჩვენ რა შუაში ვარ, ხო იცი, ჩვენ კანონებს მაინც არასრულებენ, ესენი არ გამორჩილებენ. რა შუაში ვარ, ვიღაცამ რაღაც ამნისტია მიიღო. ამნისტიას სია შემოიტანა ზუსტად იმ ხალხმა, ვინც 92 წლის დასყიში ხედრიონის მითითებით იმ ხალხმა, იმ სახელებად გვარემმა გამოუშვეს მაშინ ბანდიტები საქართველოში. თქვენ არ გახსოვთ უმეტესობას? მე მახსოვს. მე მახსოვს ეს სურათები. გაუბედურებული თბილისი, გაუბედურებული ქუთაისი, გაუბედურებული და გადამწვარი საქართველოს ქალაქები, სამოქალაქო ომი. და მე ნამდვილად არავის შეშინება არ მინდა, იმიტომ რომ მე ძალიან მაწუხებს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ ეს ხალხი კანონიერი ქურდები, ორგანიზებული დანაშაული არ ღოს ჩვენი საზოგადოების ფაბრიკას, ჩვენი საზოგადოების მასალას, რომელსაც ვართ აგებული, რომლიდანაც ვართ აგებული. ეს ხალხი შევა ისევ ჩვენს ეზოებში, ხო? ჩვენს ეზოებში იზდებენ ჩვენი შვილები, ბოლო 9 წელი, ბოლო 8 წელი, 7 წელი, როცა დაუმყარეს წესრიგი, ისინი იზდებენ იმ პირობებში, როცა არ ესმის რა არის ქურდი და ამიტომ არ ესმის ჩვენ ახალგაზრდებს, არ ესმის რას ნიშნავს უმაღლესი ხტამით მიღება ქუთაისში გამოდიოდეთ, ეცინებოდეთ. არ ესმის რას ნიშნავს დანაშაულის დომინაცია საქართველოში. ეხლა ამბობ, არაუშავს გამოუშვებთ უცხოში წავლენ. თქვენ გონიათ უცხოური ქვეყნები ფულს გადაგვიხდიან იმში, რომ შევდნენ. მეტი საქმე არ არის. თან ტელევიზიით რო აცხადებს თავრობა, რომ არაუშავს ჩვენ გამოიათ თავრობა, გუშინ გამოაცხადა, ყველანი წავლენ უცხოში. მეტი საქმე არ არის. უცხოელებს თან რო გაიგება, რომ ესეთი გმიდია, შეუშვან თავის ქვეყნებში. თავს ნუ ისულელებთ. ამავე დროს საქართველოს თავრობის წარმომადგენელი გამოდის და იძახის: „პაწაწინა გრეჩი ხუნას. პასუხი არ უნდა ვაგებინოთ. დიდი რამბავი ტელეკამერების წინ ხელი გამოჭრა ვიღაცას. პაწაწინა გრეჩი ხუნა. უნდა ვაგებინოთ პასუხი, რა თქმა უნდა, გუბერნატორის იმ მოადგილეს, რომაც ექსკვირაში აღადგინა კახეთის სტიქის შემდეგ. გაუსაძლეს პირობებში. და ის უნდა ჩავსვა დაუცებად ციხეში, იმიტომ რომ არ უღალატა თავის იდეალებს, იმიტომ რომ ქუთაისში პარლამენტია, გადასატანი ხმები არ ყოფნის უმრავლესობას. ღვინიაშვილია დასაშინებელი კახეთს ყოფილი გუბერნატორი. როგორ დავაშიროთ? მოდი მის ყოფილი მოადგილე დავიჭიროთ, ხელები დაუგრიხოთ ღვინიაშვილს
და ხმა უწიოს კეჭი უყაროს იმიტომ ხო ვერ ეტყვია პრემიერმის არა აღთქმები არა აქვს უსტუბარლოცობა დაიჭირეს დააშინეს ოჯახის წევრები მოუსყიდეს პარლამენტის წევრებს ვლაპარაკობთ საკრებულოს წევრები დაუჭირეს აგერ მოადგილე ყოფილი დაუჭირეს და მაინც არაძლევი ხმას ქუთაისიდან პარლამენტის წამოღებას და სხვა საკუთო ცვლილებებს პრემიერმის ამას ვერ უბნებიან რაკრა უნდა გააგზონ დაჭერა ხელების გადაგრეხვა მაგრამ პაწაწინა გრეჩხუნა უნდა იყოს გარეთ ეს პაწაწინა გრეჩხუნება გამით გაუმწარეს მრავალთაობა ცხოვრება მრავალი აწრეულის გამოვაში საქართველოში ეს აღარ უნდა განმეორდეს საქართველოში ეს არის დღეს რისი დამკვიდრებაც ხალხი ხდება უპასუხისგებლობის მე ძამშიშობ და უპასუხისგებლობის და განუკითხავების სინდრომის და შიშობ ასევე უსამართლობის სინდრომის რაც შეეხება ქუთაისის პარლამენტს ქუთაისის პარლამენტი ბევრად დიდია ვიდრე უბრალოდ ქუთაისის პარლამენტი ეს არის საქართველოსში პოლიტიკა ეკუთვნის ხალხს თუ ეკუთვნის ერთ ქუჩაზე და ცხოვრობ ერთი და იგივე ერთი მუჭა ადამიანებს გასახურდიას როცა ამხობდნენ გარშემო მთელი საქართველო თავის ცხოვრებით ცხოვრობდა K-pop-დან ქორწინებებს ჰქონდათ არავის არ აინტერესებდა რა ხდებოდა თბილისის ამერთად აღებულ ქუჩაზე ეგით დაამხეს მაგრამ მერე როცა მოიცალეს გადაუარეს პრაქტიკულად დანარჩენ საქართველოს და იმ ჭილობებს დღემდე ვერ უშიშებ ამიტომ ჩვენ მოუტაცეთ ეს პოლიტიკა ამ ერთ ქუჩას და მნიშვნელობა რა აქვს ეს ქუჩა თბილისშია თუ შეიძლება ყოფილიყო თელავში ან ჩხოროწყუში ერთ ქუჩაზე იყო და დაუბრუნდა ქართულ ხალხს სად არის გეოგრაფიული ცენტრი საქართველოს რა თქმა უნდა ქუთაისში იქ სადაც თავით აღმაშენმა ჩაუყარა საფუძველი ჯერ კიდევ და გააგრძელა ის რაც ბაგრატმა და სხვა დიდმა ქართულმა მეფემა გააკეთეს იქ სადაც ჩვენ აღორძინეთ ჩვენი ბაგრატის ტაძარი იქ სადაც იყო გელათი ქუთაისი არის შემკვრელი ქართული ტრადიციების და თუ რამე არის ქართული და განსაკუთრებული ეს არის ქუთაისი და რომ შევხედოთ ახალი გზით გავდივართ ახალციხეს ახალციხე აღორძინეთ ბათუმი ხელახ აღორძინეთ ლაზიკაში ძალიან დიდ პორტს აღშენებდით რომელიც იქნება დასავლეთ საქართველოს აეროპორტი ფოთის დიდი განვითარება ქუთაის აეროპორტის განვითარება სვანეთის დიდი განვითარება ულებრივია თბილისის დიდი განვითარება ქუთაისი არის ამ ყველაფრის შემკვრელი გამოაძროხ ამას ქუთაის თავის წყალტუბოთი თავისი გარშემო ტურისტული ინფრასტრუქტურით თავისი დიდი ეკონომიკური ინფრასტრუქტურით და პრაქტიკულად ტელეკონსტრუქცია გვეშლება ეს არის საქართველოს პოლიტიკური განვითარების დასაწყისი ქუთაისის პარლამენტი ეს არის საქართველოს ეკონომიკურად დიდი ნახტომის დასაწყისი. აი საქართველოს ამ ნახტომში უნდა ეხლა ჩამოხსნა ჰაერდა და ამიწონ და ისევ მოგტეხონ ორივე ფეხი. აი ეს არის ქუთაისის პარლამენტი. ეს იყო პირდაპირ